არჩევნებამდე 33 დღე დარჩა, თუმცა საარჩევნო სიების სიზუსტე კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მეტრომშენის დასახლებაში ხუთსართულიან საცხოვრებელ კორპუსზე 80-ზე მეტი მიწერილი ამომრჩეველია. ამავე დასახლებაში აღმოჩენილია მისამართები, სადაც რამდენიმე ათეული მკვდარი სულია ჩაწერილი. მოახერხებენ თუ არა საარჩევნო სიების დაზუსტებას დაზუსტების კომისია და ალტერნატიული პირდაპირი კარდაკარი ერთიან სიაზე შეთანხმებას, რატომ ვერ მოხდა ამ დრომდე ორი სხვადასხვა მონაცემების ერთმანეთთან შედარება. ისნის რაიონში მეტრომშენის დასახლება ერთ-ერთია იმუბნებს შორის, სადაც ყველაზე მეტი ამომრჩეველია მიწერილი. ალტერნატიული კარდაკარის პირველადი სიებით მეტრომშენში 400-ზე მეტი მიწერილი ამომრჩეველია. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, ცხოვრობენ თუ არა სიებში მოხვედრილი პირები მითითებულ მისამართებზე. გია კვინტრაძე აქ ცხოვრობს? ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნუკრი ქანთარია აღნიშნავს, რომ საარჩევნო სიების პირველად მონაცემებში ჯერ კიდევ ბევრი უზუსტობაა. ზოგი არის გარდაცვლილი და ჩახედავ გარდაცვლილს, აღმოჩენილია არის 30 წელში გარდაცვლილი, ესე იგი რამდენი არჩევნებში მიიღო ამ გარდაცვლილმა მონაწილეობა, ხო? დარღვევებზე საუბრობს ალტერნატიული კარდაკარის კოორდინატორი. მისი თქმით, ერთ ბინაზე ხშირად რამდენიმე მკვდარი სული და მიწერილი ამომრჩეველია. ძალიან ბევრია დარღვევები, იყო მიწერილები, მკვდრებიც არიან მიწერილები დაჟე. ერთ-ერთ ოჯახში იყო 800 მიწერილი. საარჩევნო სიების დაზუსტების კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციტაძე სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ ალტერნატიული კარდაკარის მონაცემები მათ უკვე მიიღეს, თუმცა ამ დროისათვის შედეგებზე საუბარი ნაადრევია. სავარაუდოდ ამ კვირის ბოლოსთვის დამთავრდება 20 აგვისტოს ქართული ოცნების მიერ გამოცემული განცხადებების ანალიზი. სულაც მე არ ვიცი ახლა მათ მეტრომშენია თუ რა მისამართე, მათ ბევრი მისამართია. დაახლოებით ჩვენ რეგიონები მოვჭით თვლიანად, ეხლა მიდის თბილისის დამუშავება, რომელიც ორდღეში დამთავრდება. ოპოზიციის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ სიების დაზუსტება 15 სექტემბრამდე მოხერხდება. წინააღმდეგ შემთხვევაში დაუზუსტებელი სიები არჩევნების გაყალბების წინაპირობა იქნება.